And here we go. Okay. Well, hello, everyone. I am Kathleen Deary, Technical Advisor at McAjord. მოგესალმებით, კაპიტანი კეთლინი წარმოგიდგენთ საკუთარ თავს, ის გახლავთ ფსიქოლოგი, მაგჯორჯიას ტექნიკური კონსულტანტი. And I just want to talk to you a little bit today about helping children with disabilities to express their emotions. და დღეს მსურს გესაუბროთ შემდეგ თემაზე, როგორ დავეხმაროთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს საკუთარ ემოციებზე საუბარში. So I'm not talking specifically about speech therapy here. I'm talking in general, helping children to understand their own feelings and to find ways to describe those feelings. და როცა საუბარს ვახსენებთ, არ გულისხმობთ, რომ დღევანდელი ჩართვა ბავშვების, თქვათ, ენისა და მეტყველების განვითარების საკითხების მიმოხილვას მიეძღვნება. ამის ნაცვლად გვინდა მსურს აქცენტი გავაკეთო იმაზე, თუ როგორ ვასწავლოთ ბავშვებს ის სიტყვები, რომელთა გამოყენებითაც შეძლებენ საკუთარი ემოციების გამოხატვას და მათ აღწერას. The most basic human emotions that are housed in the oldest part of our brain are very simply angry, sad, and happy. Those are the three basic emotions. სამი ეგრეთ წოდებული ბაზისური ემოცია, ყველაზე ბაზისური ემოცია, რომელიც დაკავშირებულია თავის ტვინის უძველეს ნაწილებთან, რომელიც ევოლუციურად უფრო ადრე განვითარდა, საწყის ეტაპზე განვითარდა, არის ბრაზი, სიხარული და სევდა. But as we develop, as children develop, they start to be more specific about their feelings. თუმცა ბავშვის ზრდა განვითარებასთან ერთად, ზოგადად ადამიანის და განვითარებასთან ერთად, ბავშვები კიდევ უფრო იფართოვებენ ემოციების სპექტრს, ასე ვთქვათ. და უფრო კონკრეტულები და სპეციფიურები ხდებიან ამ თვალსაზრისით. So instead of just being angry or sad, they might feel frustrated or hurt or afraid. Instead of being happy, they might be surprised or startled. But they often don't have a way to give a name to those feelings. ანუ მოგვიანებით, როგორც აღნიშნეთ, ესე იგი თავიდან ეს სამი ბაზისური ემოციით იწყება, თუმცა მოგვიანებით უფრო ფართოვდება ეს სპექტრი. და ბავშვები შეიძლება იყვნენ არა მარტო თქვათ გაბრაზებულები, არამედ ფრუსტრირებულები ან აწყენები. ან ჩნდება თქვათ ისეთი ემოცია, როგორც არის თქვათ შეკრთომა, ან გაკვირვება და ასე შემდეგ. And here's why it matters. When children can learn to identify specific emotions and differentiate them, then they're better able to understand the causes, and then that becomes easier for them to manage their emotions. და რატომ არის აუცილებელი და საჭირო, რომ ბავშვებმა აი ამ ემოციების ფართო სპექტრის, ასე ვთქვათ, გარჩევა ისწავლონ, მათი სახელდება ისწავლონ და სიტყვიერად გამოხატვა. იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში მათი ეს გარჩევა ემოციების უზრუნველყოფს და არის პირველი ნაბიჯი იმისათვის, რომ ბავშვმა გაარკვიოს, რა არის ამ ემოციის გამომწვევი მიზეზი. და ეს თავის მხრივ შემდეგ დაეხმარება ამ ემოციის უკეთ მართვაში. Those of you who have heard me talk on Facebook Live before may have heard me say this, but I will repeat it again in case anyone in Georgia is left. And that is, we want to give children with disabilities a sense of control in their lives. We want them to be able to do things for themselves, including understanding their own emotions. ამას ხშირად ვიმეორებ სხვადასხვა პირდაპირ ჩართვის დროს, მაგრამ ახლაც კიდევ ერთხელ აღნიშნავ, თუ კი ვინმე დარჩა საქართველოში, ვისაც ეს ჩემგან არ გაუგია, მათ გასაგონად კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის ჩვენი, ასე ვთქვათ, მიზანი და ამოცანა არის, რომ მივცეთ მათ და დავეხმაროთ, რაც შეიძლება მეტი განცდა კონდეთ კონტროლის, საკუთარ ცხოვრებაზე კონტროლის განცდის ჩამოყალიბებას, რომ შეუწყოთ ხელი ამ ბავშვებში. და ეს საკუთარ თავსა და ცხოვრებაზე კონტროლი მოიცავს კონტროლს საკუთარ ემოციებსაც. So my advice is not to just solve a problem for a child when they're upset, but help them first to understand why they're upset
and then to show them how to solve the problem themselves. ამიტომ ჩემი რეკომენდაციაა, რომ პირდაპირ კი არ დავეხმაროთ ბავშვს ყოველთვის რაღაცა პრობლემის მოგვარებაში და ჩვენ კი არ მოვაგვაროთ ეს პრობლემა მის ნაცვლად, არამედ დავანახოთ ამ პრობლემის გადაჭრის გზები და აი ესე ხელი შევუწყოთ ამ პრობლემის გადაჭრის უნარების განვითარებას. So let me give you an example of how you can use a word to reinforce a concept. For example, if your child's trying to get something open, say a jar or a water bottle or something, a toy, and they get upset and they throw or they get angry, you can say to them, I know it's frustrating that you can't do something, and we all feel frustrated sometimes. So here, let me show you how to do this. ახლა განვიხილავი მაგალითსო საილუსტრაციოდ როგორ შეიძლება ამ სიტყვებით განმამტკიცოთ რაღაცა კონკრეტული ცნებების ცოდნა. ხო, თქვა წარმოვიდგინოთ, რომ ბავშვს სურს ბოთლის გახსნა, ხო, ან რაღაცის აღება და ვერ ხსნის თავსახურს და ვაკორდებით, რომ ფრუსტრირებულია და მზად არის, რომ მოისროლოს ეს ბოთლი. და აი ამ დროს უბრალოდ შეიძლება ვუთხრათ, რომ აი მე ვხედავ, რომ შენ ფრუსტრირებული ხარ. Right. So when you're frustrated, you want to solve a problem. That's one particular emotion. So I happen to be holding a water bottle here. Instead of just opening the bottle and giving it to your child, loosen the cap a little bit and allow them to do it themselves and say, it's less frustrating when you have help. დიახ, და აი ესე დაიმთხო, რომ მეც მაქვს ახლა წყლის ბოთლი და როცა ვხედავთ, რომ გავაგრძელოთ ისევ ის მაგალითი, რომ ბავშვს უჭირს ამის ბოთლის გახსნა და ფრუსტრაციის ემოცია ეუფლება და მზად არის უკვე დარიც როგორ გაუმკლავდა, ჩვენ შეიძლება მივანიშნოთ, რომ აი ის რასაც შენ ახლა განიცდი, ხედავ რომ არის ფრუსტრირებული ხარ და როცა ფრუსტრირებული ხარ, ჩვენ გვინდა რომ მაშინ ის პრობლემა მოგვარდეს, ხო, რაც ჩვენში ფრუსტრაციას იწვევს და იმის ნაცვლად ეს მანამდეც აღნიშნა, რომ იმის ნაცვლად რომ ჩვენ მოვხსნათ ეს თავსახური, ან ჩვენ მოვაგვაროთ ეს პრობლემა ბავშვის მაგივრად, ჯობია რომ ოდნავ შევხსნათ, რათა მისი გახსნა უფრო იოლი იყოს და მივაწოდოთ და შევთავაზოთ, რომ თავად გახსნას, თავის მოხსნას თავსახური და ისწავლოს ამ კონკრეტული პრობლემის გადაჭრა. The reason we do it this way instead of just solving the problem is because it gives your child a sense of control over a situation and it helps them persevere. So the next time they feel that emotion of frustration, they will know that they need to keep trying in order to succeed. Then they also have the emotion of being happy and proud when they actually achieve their goal. კიდევ ერთხელ რომ აღნიშნოთ, რატომ აკეთებთ ამას, რატო არ ვაგვარებთ ბავშვის ნაცვლად ამ პრობლემას, ხო? იმიტომ რომ ამ სიტუაციით ბავშვი სწავლობს როგორ გაუმკლავდეს ამ კონკრეტულ ემოციას, ამ შემთხვევაში ფრუსტრაციას და მომავალშიც და ეს თავის მხრივ აძლიერებს ზუსტად აი ამ საკუთარ თავზე ცხოვრებაზე კონტროლის განცდას და შემდგომში უკვე განმეორებითი სიტუაციის შემთხვევაში ბავშვი ეცოდინება როგორ გაუმკლავდეს ამ ფრუსტრაციას და თავის მხრივ პრობლემის გადაჭრა ყველანი დაგვეთანხმებით ალბათ რომ აღძრავს დადებით ემოციებს. So let me just give you a couple of other quick examples of ways you can make this part of your everyday life. You can, if a child is surprised by something, you can say, wow, that was really startling. I know I was surprised by that too. რამდენიმე მაგალითს მოვიყვან კიდე ყოველდღიური ცხოვრებიდან. აი მაგალითად თუ ხედავთ რომ ბავშვი შეცბა, რაღაცა გაუკვირდა, შეიძლება უთხრათ რომ ხედავ რომ შეკრთი, ანუ ხედავ რომ გაგიკვირდა და მეც გამიკვირდა ეს. მეც გამაკვირვა ამა, ხო, ამ კონკრეტულმა სიტუაციამ. You can say things like, yes, I know you're sad because you can't have candy. And maybe you're mad at me too. But I'm your mother and it's my job to make sure you have healthy food. So you can have candy once in a while, but you can't have it right now. ნუ კიდევ ერთი მაგალითი, ასევე ყოველდღიურ ცხოვრებიდან შეიძლება ბავშვს სურს ტკბილეულის მირთმევა და როდესაც ჩვენ ამას მშობელი უარსეუბნება, შეიძლება გავახმოვანოთ, რომ ხედავ რომ გინდა ეს კამფეტი თუ რაღაც სხვა ტკბილეული და შეიძლება გაბრაზებული ხარ, მაგრამ მე მშობელი ვარ და მე ვალება რომ შენ ჯანსაღად იკვებებოდე და შეგიძლია კამფეტი ხანდახან მიირთვა, ან ტკბილეული ხანდახან მიირთვა, მაგრამ ახლა არა.
As children continue to develop, you can have more sophisticated conversations with them. And the age really depends on the level of development of your child. So you can say something like, I can see that you're upset, but I don't know why. Are you tired? Are you feeling overwhelmed? Did something scare you? Help me understand what's happening inside of you. ბავშვის ზრდა განვითარებასთან ერთად და ეს ხშირად ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული, რა თქმა უნდა, შეგვიძლია ეს საუბრები კიდევ უფრო დავხვეწოთ და უფრო კომპლექსური გავხადოთ. და მაგალითად კიდევ ერთი დამატებითი მაგალითი, ესეთ ყოველდღიური ცხოვრებიდან, რომ ხედავ, რომ მშობელმა შეიძლება უთხრას, რომ ხედავ, რომ რაღაცაზე ცუთხასიათზე ხარ, ან ნაწყენი ხარ, ხო? დაღლილი ხო არ ხარ, ხო არ გადაიღალე რაიმეთი, ხო, რაიმე აქტივობით მაგალითად. So if your child has good verbal skills, you can continue to expand that vocabulary. In fact, if you happen to speak English, you can do a Google search for the emotions wheel, and you will find a really nice picture that describes many different emotions that your child might experience. და რა თქმა უნდა, თუ ბავშვს აქვს კარგად განვითარებული ენისა და მეტყველების უნარები, ეტაპობრივად შეგიძლიათ კიდევ უფრო გაამდიდროთ ეს მისი ლექსიკური მარაგი ემოციების აღმნიშვნელი სიტყვებით და მაგალითად Google-ის საძიებო სისტემით შეგიძლიათ მოიძიოთ, ძალიან მარტივად მოიძიოთ ესეთი სპეციალური რესურსები, რომელიც ამ თემას ეძღვნება და არის ჩამონათვალი საკმაოდ ვრცელი სხვადასხვა ემოციების და ეტაპობრივად დაასწავლოთ და განუმტკიცოთ ეს სხვადასხვა ემოციის აღმნიშვნელი სიტყვები. But this doesn't only work for children who have strong verbal skills. If you have a child who's nonverbal, you can use this same concept about teaching emotions by using pictures instead of words. თუმცა ამ ცნებების სასწავლებლად არ არის აუცილებელი ენისა და მეტყველების უნარების არსებობა იმ შემთხვევაში, თუ ბავშვი არ მეტყველებს, ჩვენ შეგვიძლია მაინც ვიპოვოთ ალტერნატიული გზა ემოციების სახელდების სწავლებისთვის და ეს არის სურათების ან სხვა ილუსტრაციების გამოყენების გზით. You can do this with very basic drawings, 2 dots for an eye, for eyes, and maybe a dot for your nose. And then vary the mouth, for example, a frown, an upside down to show someone who's unhappy. Or if someone's angry, you can make their eyebrows go, down in the middle and high at top. So it doesn't have to be sophisticated art as long as you're giving that label to each picture. და ამ ყველაფრისთვის არ არის აუცილებელი რაიმე ძალიან დახვეწილი ილუსტრაციების ან შესყიდვა ან შექმნა, შეგიძლიათ ძალიან მარტივად თავადაც შექმნათ ილუსტრაციები, მაგალითად 2 წერტილი გამოიყენოთ თვალებისთვის, დახატოთ პირი და შეგიძლიათ დასაწყისში რაც აღნიშნა ქალბატონმა კეთილმა ის ბაზისური ემოციები, რომ ვთქვათ, გაღიმებული სახე, ეგრეთ წოდებული სმაილი, ქართულადაც ვიყენებთ ამ ტერმინს. თუ ღიმილაკია შეიძლება წარბების ფორმა შეუცვალო და უცებ ეს ილუსტრაცია გადაიქცეს, ვთქვათ, გაბრაზებულ ადამიანად ან შეშინებულად და ასე შემდეგ. ან შეგიძლიათ ესეთი მარტივი ილუსტრაციებით დაიწყოთ ამაზე მუშაობა. If you're really uncomfortable with drawing, you can go online and find many pictures that describe different emotions. And I would encourage you to keep them very simple, as long as you can recognize some differences. And children, even nonverbal children, will begin to differentiate between them. თუ კი როგორც აღნიშნეთ, ძალიან მარტივი ამ ილუსტრაციების შექმნა, მაგრამ თუ კი მართლა ძალიან არ ხართ, ასე ვთქვათ, არ გსურთ ხატვით დაკავდეთ, შეგიძლიათ ისევ ინტერნეტით მოიძიოთ მსგავსი ილუსტრაციები და ასეთი ძალიან ბევრია ხელმისაწვდომი და მთავარი არის მე რეკომენდაციას გაძლევთ, რომ დაიწყოთ მარტივი ილუსტრაციებითა და დააკვირდებით და თქვენ თვითონაც დარწმუნდებით, რომ ბავშვებს შეუძლიათ მათ შორის ნიუანსების გარჩევა, ხო, თქვათ, რომელი ილუსტრაცია აღნიშნავს სიხარულს, რომელი ბრას და ასე შემდეგ. You might even consider making sort of a small communication board. This works with children who are verbal or non-verbal, particularly in the beginning. So just have 6 or 8 pictures, and you can write the name, the label of the emotion underneath.
then ask your child to point to the way they are feeling. And with repetition, they will actually start to learn to understand their own emotions. კიდევ ერთი ასეთი სტრატეგია თუ მიდგომა, ეს არის კომუნიკაციისთვის ესეც სპეციალური დაფის გაკეთება, რომელიც უშუალოდ ამ თემას მიეძღვნება, ანუ ემოციების დასწავლას, ემოციების აღნიშნული სიტყვების დასწავლას მიეძღვნება და ეს მსგავსი ტიპის დაფები გამოიყენება როგორც მეტყველების ან მქონე ბავშვებთან, ისე ნებისმიერი სხვადასხვა შესაძლებლობის მქონე ბავშვთან. ძალიან ეფექტურია და დაიწყე დაახლოებით 8 ილუსტრაციით, ან 8 ემოციის აღნიშნული სიტყვით და აღმოაჩენთ, რომ აი განმეორების და ვარჯიშის შემდეგ ბავშვები ნელ-ნელა ეტაპობრივად ამ ემოციებს დაისწავლიან, ამ ემოციების აღნიშნულ სიტყვებს დაისწავლიან. If you need something even more basic, you can draw a happy face on one side and a sad face on the other and make a line between the two. And ask your child to tell you where they fall on that continuum. You don't use that word, but just say, how bad do you feel today? And again, it might take some practice, but over time, even children with significant, communication limitations will start to find ways to communicate their feelings with you. კიდევ ერთი მიდგომა, რომელიც შეიძლება გამოიყენოთ და კიდევ უფრო შედარებით მარტივია, გულისხმობს, ასე გამოიყურება, რომ შეგიძლიათ აიღოთ ეს სიხარულის გამომსახველი ღიმილაკი, ანუ სმაილი და მეორე ვთქვათ სევდის და განათავსოთ ფურცლის ორ ბოლოში, მათ შორის გაავლოთ ხაზი, გამოვა კონტინიუმი, ცხადი ამ სიტყვის გამოყენება არ არის აუცილებელი ბავშვთან კომუნიკაციისას, უბრალოდ შეგიძლიათ უთხრათ, რომ აი მითხარი რამდენად გახარებული ხარ ხო დღეს ამ სკალაზე, ხო სკალასავით გამოდის და მიუთითოს ამ ხაზზე სად არის მისი ემოცია. და აღმოაჩენთ, რომ ისეთი მნიშვნელოვანი კომუნიკაციურ შეზღუდვების მქონე ბავშვებიც კი ეტაპობრივად ნელ-ნელა ახერხებენ და სწავლობენ საკუთარი ემოციების ექსპრესიას, მათ შორის აი ამ კონკრეტული სტრატეგიის გამოყენებით. Understanding your own emotions, whether it's ours or a child's, and being able to share them with another person is a really important part of communication. And words and pictures allow a child to connect their feelings to specific causes, which helps them deal with the root cause of that emotion. ზოგადად საკუთარი ემოციების გაგება და მათი გაზიარება სხვა გარშემოყოფებისთვის ან თანამოსაუბრეებისთვის არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი ან ასპექტი კომუნიკაციის და აი როდესაც ბავშვები სწავლობენ ამ სიტყვების და ილუსტრაციების დაკავშირებას საკუთარ განცდებთან და ამ განცდების გამომწვევ მიზეზებთან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შემდგომ ამ ემოციების რეგულაციისთვის. და ამ ემოციებთან გამკლავებისთვის. So children should know that feelings are neither good nor bad, they just exist. But it's what we do with them that matters. And so by recognizing what the feeling is that that child's having, it can increase their sense of control over their environment. და კიდევ ერთი საკითხი, კარგია რომ ბავშვებმა იცოდნენ, რომ არ არსებობს კარგი და ცუდი ემოციები, ისინი უბრალოდ არსებობს და თავიანთი ფუნქცია აქვთ ჩვენ ცხოვრებაში და მთავარი არის ჩვენ რას ვაკეთებთ ამ ემოციების გავლენის ქვეშ და ამ ემოციებთან მიმართებაში და თავის მხრივ ამ ემოციების მართვის სწავლება, როგორც არაერთხელ გავუსვით დღეს ხაზი, აძლიერებს ადამიანში და მათ შორის ბავშვებშიც კონტროლის განცდას. So I encourage you to start to just try with a few words to build your child's emotional vocabulary. And then, depending on their responses, slowly build it up over time. This is going to help you as much as your child make a deeper connection and gain a sense of control. და მინდა მშობლებს მოგიწოდოთ, რომ დაიწყოთ ამ მიმართულებით მუშაობა, შეარჩიეთ რამდენიმე სიტყვა და იმისათვის რომ ამ ემოციური ლექსიკონისთვის და შემდგომ უკვე ეტაპობრივად როგორც აღვნიშნეთ შემატეთ კიდე დამატებითი სიტყვები რომ გამდიდრდეს ეს ემოციური ლექსიკონი. ეს ბავშვსაც დაეხმარება და თქვენს დაგეხმარებათ და თქვენი ურთიერთობისთვისაც იქნება ძალიან სასარგებლო. So thank you for joining us today to talk about feelings.
and I hope you give this a try. დიდი მადლობა, რომ მოგვისმინეთ, გვადევნებდით თვალს და იმედს გამოვთქვამთ, რომ ჩვენს მის მიერ კაპიტან ქეთლის მიერ განხილულ სტრატეგიებს გამოიყენებთ აქტიურად თქვენ ბავშვთან მიმართებაში. მშვიდობიან საღამოს გისურვოთ. ნახვამდის.